სიღნაღში ქართული ოცნების წევრები მათ მიმართ შანტაჟზე საუბრობენ. არარი ტალიაშვილი ამბობს, რომ უბნის რწმუნებული გიორგი ბერიაშვილი მასთან მივიდა და მოსთხოვა დაეტოვებინა ქართული ოცნება. წინააღმდეგ შემთხვევაში დაემუქრა, რომ მას სოფლის წისქვილიდან ხორბლისა და ფქვილის ქურდობაში დაადანაშაულებდა. კიდევ ერთი ოპოზიციონერი, შალვა მოსიშვილის თქმით, სიღნაღის მაჟორიტარმა დეპუტატმა მასთან რამდენჯერმე მიაგზავნა საერთო ნაცნობი და მოსთხოვა მისცოს, რომელიც ტარდაჭარის პროექტშია თავი დაენებებინა საქმიანობისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში ოჯახს საქონლის დახოცვით დაემუქრნენ. გიორგი ბერიაშვილი მეცხრე არხის დადამხებ ჯგუფს პოლიციაში არ დახვდა. თანამშრომლები ამბობენ, რომ მას გადამწვარი აქვს კორპორაციული ნომერი და მასთან დაკავშირება შეუძლებელია. გუშინ საღამოდ ჩემთან მოვიდა უბნის რწმუნებული გიორგი ბერიაშვილი და მითხრა, გამოდი მაგ პარტიიდან, დაანდები საერთოდ მაგათ თავი, თორე შენზე რაღაცები არის, მაბრალებენ, მე ასე შანტაჟზე მოდიან ჩემთან. ორი კვირის წინ ჩემო მეუღლემ მუშაობა დაიწყო ქართულ ოცნებაში, კარდაკარის პროგრამაში და იმის შემდეგ ჩემზე ხორციელდება ზეწოლა. მემუქრებიან, დაგიჭერთო, იარას ჩაგიდებთო, ნარკოტის ჩაგიდებთო. ფერმა მაქვს და რა ვიცი, დროხებს არც ეძროხა არ გეყოლებაო. შვილებს მომავალი არ ექნებათ შენსასო.